დღეს მსოფლიო დიაბეტის დღეს აღნიშნავს. ამ თარიღთან დაკავშირებით თბილისში დიაბეტით დაავადებული ბავშვებისთვის ღონისძიება მოეწყო. სხვა ბავშვებთან ერთად მათ საკუთარი ნატურად საში ფერადი ბუშტებით გაუშვეს. მანამდე კი ნახატებით მოყოლილი ოცნებები ერთმანეთს გაუზიარეს. ეს ნახატი იმიტომ დავხატე, რომ ჩემი ნატურა მე და ჩემო ძაღლო მთელ სოფლიოს გარშემო ვიმოგზაუროთ. მე მაქვს ოცნება, რომ ყავდეს ძაღლი და ის დავხატე. ჩემ შვილი არის დიაბეტიანი. ბევრი ვიფიქრე რა შეიძლება ბავშვებისთვის გამეკეთებინა, რომ ჩვენი შვილები იყვნენ გახარებულები, თუნდაც ის ერთი დღე რაღაცა ბედნიერად ეგზნა თავი. მართალია, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ბევრი რაღაცა კეთდება, მაგრამ აი უშუალოდ ბავშვის გართობის და გახალისებისთვის ნაკლებად, ასე ვთქვათ. იქ უფრო დიდები არიან ჩართულები. ამიტომ გადაწყვიტე ესე ჩვენ Facebook ჯგუფი გვაქვს მშობლებს და ამ ჯგუფის საშუალებით დავკავშირდით ერთმანეთთან და გადაწყვეტეთ გამოფენის გაკეთება ბავშვებისთვის და გაერთიანდეთ კარგად და ბედნიერები იყვნენ. ჩემთვის ეს იყო მთავარი. გამოფენა მე მაქვს ნატურა დიაბეტით დაავადებული ბავშვების მშობლების ორგანიზებით კულტურის ცენტრ მუზეში მოეწყო და მასში 4-დან 14 წლამდე ასაკის ბავშვებმა მიიღეს მონაწილეობა. ჩემი ბარბარე არის 4 წლის. წახალისება იყო ბავშვის ერთგვარი. ბავშვები გაიცნო ძალიან იხალისა დღეს და ძალიან მომწონს, რომ ესეთი გამოფენები იმართება, იმიტომ რომ საჭიროა ბავშვების ესე აქტიური ჩართვა ხელოვნების კუთხით. ძალიან დიდი მადლობა ხელმძღვანელებს, ვინც მიიღო ამაში მონაწილეობა. და პირველში ბავშვებს არაჩვეულებრივი გამოფენა გვაჩვენეს დღეს. საკუთარი შვილებისთვის დღესასწაულის მოწყობას და ამ გზით საზოგადოებისთვის დიაბეტის შესახებ მეტი ინფორმაციის მიწოდებას მშობლების სამომავლოდაც გეკმავენ.